არის გამხმარის ფასად, გვიან იქნება ხალხო სტრაფად დაიწყოთ რომ ცლა. ხისამისათვის მოცლა რაში ჭირდება ქართველს. შესდის ზღვასთან და მთასთან, ის ვინც მას მიწას ართმევს, დაძმობილება მასთან. Კითხოთ ანოს, კიდაც ვანოს, ხარს სამჭოეთში შემიყვანოს და მანკურტებს დაგვანგვანოს. ხალხო დაფიქრი, ვი რუსი? ვე ხართ რუსი, ესე იგი ვი რუსი ხართ? მეგობრებო, მოდი ახლა დავიწყოთ ეს. მარცხენა მხარეს გავიხედოთ და ყველანი ხედავთ ამ წელას, რომელიც კედელზეა. და მოდი ყველამ ერთად წავიკითხოთ.